მიიღე მონაწილეობა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში. Თავრობას აქვს ძალიან კარგი საშუალება იზრუნოს ჩვენი მოქალაქეების დასაქმებაზე და აღმოფხვრას სერიოზული პრობლემა ქვეყანაში, როგორც არის უმუშევრობა. იმიტომ ის ბაზა, რაც ჩვენ დავიწყეთ და ნაწილობრივ მოვასწარით გაკეთება 1 ოქტომბრამდე, ამის ძალიან კარგი საფუძველი იძლევა. Da, și să vam să timis natuat. Ce-i dacă faze la tarona, imis natuat. Ce-i es programa, kada dungurte, da să fie bisam ministru ca aucun, da să fie șendec, amis natuat, matunda ga acțelon, problem, umușeurobis problema za mușeurobis. Vadă rozurob, zogada, da, echide, echide.